მოგესალმებით, მეგრელებო, მე უბრალოდ ნუბი და ეს არის რობლოქსში თამაში სახელად Juicy Tycoon Refreshed, ესე ქვია მაიმუნური თამაში. ნახოთ რა იქნება, მოკეთ როგორც ხედავთ, რაღაც ესეთი რაღაც ისინი უდებს ხეები, ანუ ქართულად თუ გადავთარგმნოთ თამაში ექნება ხილის Tycoon. ხილის წვენის Tycoon რაღაც იგი. მოკეთ ნახოთ რა არის, როგორ ხილის რაღაცა ხეებია. მოკეთ შევარდით, გავიგოთ, ეგ არის. შიო, ისო ის იყო არიყო. აქო ძალიან უცნაური რაღაც ეს Tycoon-ი პირველად ვხედავ, რომ ეს ყველანაირი რაღაცა საყიდელი ველაგოს და შიგნით უნდა დაიმატოს როგორ ჩანს. ყვა, მოდი პირველი რაღაც ესა ვიღოთ. აჰა, პირველი ხე დაიმატა. მე 25 ხე, შემდეგი ხე. და ფულის არ გვემატება, ფული. პინდაპირ არ გვემატება, პინდაპირ არ გვემატება, სადღაც უნდა ვიღო ფული. აუტო კოლექტორი ღირს მე 10000. აა, ეს ნომ მივიდე? არა. აა, პიკე ფრუიტი ნახე. რაღაცა ერთიანს დავაჭერ, რაღაცა შემირთო და ამით ვიყებ ხილს. კარგი, ფული ამდენი მაქვს. თუ ეს არ გამ არ ჩანს, ფული არ მაქვს ჯერ კიდევ. რო ხვდები ფული როგორ ვიჩო? აი გოკ ჯუისინატორი. მეიქე გავაკეთო წვენი. აჰა. აა, всё, ამაში უყრი. რამდესაც ავიღებ ამაში უყრით რა და ფული გვემატებს, 5 გავიხდა. აა, თუ აუტო ჯუის, აუტო ჯუისინატორობა უკვე VIP უნდა მაგას. კარგი, მოდი ავკრიფოთ ეს ჩვენი ხილი, რომელიც ჩამოიყარა და გადავაქციოთ ისე წვენად. ეს მოვდივართ ესე ჯუისინატორთან, მივაკლიკებთ. აა, უბრალოდ ეს ხელ EA-სს დააჭერთებს, შეო რა. ალბათ ესე რომ მიეკლიკოთ, ხო, პოსტა მიეკლიკებთ შეგიძლიათ და თქვენ ჩაიყერება რა. რა ხილის გვაქვს? $12 გვაქვს, 25 გვინდა ახლა ჩვენ რომ მოვიხოთ სერიოზულად. იქ დაიმალა შენ. ბამაიცავი. ყოვილათიცადა რა რაგებას და აი მარცხნივ წერია რამდენი მაქვს რა? 8 ცალი ის გვაქვს აქვე, პორტოხალი. მოგეთ ამდენი გვინდა, კიდე გვინდა 13 პორტუხალი გვინდა, რომ 25 გავგეთ. ეს პარემ მოდი მაგენ ავკრიფოთ. აი ქვე დასაწყისშივე დახვდები. ეგ არის 1 პორტუხალიც. ეგ არის, ხო, წავიდით ეხა გადავაქციოთ ეს წვენად და პარემ გაიყიდოს თუ რაღაც ეგეთი ამბავი. ახლა აუცილებლად არ დაგავწყეთ არხის გამოწერა და ლინკებ ამ ტელიანებს მიალაიქეთ ახლა ვიდეო. Roblox ვიდეოებში ძალიან ცოტა ლაიკი გვაქვს. ამიტომ მოდი მოვიხადოთ, ბევრი ლაიკი დავაგროვოთ Roblox ვიდეოებში. ახლა მიალაიქეთ, ვინსაც მოგწეს Roblox ვიდეოები, ლაიკი დაბლა დაჭირეთ ლაიქს 1200 ლაიკი უმარტივესაც უნდა შევძლოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ყურებს Roblox და ძალიან ცოტა არ ლაიქებს და დროარო თქვენს დაიწყოთ ალაიქება, იმიტომ რომ ესე იგი გამოიწმო. ლაიკი საჭიროა Roblox-ის. დაალაიქეთ ყველა ვარიანტი და გამოიწერეთ ანარქი. ასე ვდაწერთ კომენტარებში თუ იცოდით ამ თამაშის შესახებ, თანამ ეხა მე გადავიღებდი და დავდებდი. Ну, არც ისე ახალი გამოსული არის, საკმაოდ დიდი ხნის გამოსული ეს თამაში, შეიძლება იცოდით კიდევაც, შეიძლება სხვა ქართული იუთუბერსაც ქონდა გადაღებული ანასის შემდეგ. ის შემდეგ დაწერი კომენტარებში თუ იცოდით, საიდან იცოდი ეს გამოგებინე. სად ნახე, შემთხვევით ნახე თუ მე მგადაიღო და მე ნახე. ოპა, ვიღეთ. შემდეგი ვნახოთ რა მიზანი გქონდა ხა ჩვენ. აქ ახლა მაგნეტ დავხვდები და მიიღებს. ნახოთ რამდენი გვინდა. $50 გვინდა tier 3-ისთვის. ისევ ის არის პორტუხალის ხე. ანუ როგორც ჩანს ეს სხვადასხვა ხეებს ვაგროვებთ, მე რა იქ მოდის. მე რა იქ მოდის, ტელიამბები, juicy speed upgrade. აა, ამას ვიყიდით, უფრო ჩქარა გავაკეთებ წვენ. ჯერ არ გვინდა. ჯერ $50 მაგაში არ დავხარჯებ. ჯერ აი ეს გვინდა, რა მეტი ხეები. აი ისინი სხვადასხვა ხეები მოქვი. მე მოდის ვაშლის ხე, მე ლიმონის ხე, მე გრეიპ, ალბათ გრეიპფრუტის ხე მოდის. მე რაღაცები, რაღაცები. Всё, აუკრიფოთ, ხა აუკრიფოთ შენ პორტხალი და მოხოდოთ ბევრი ბევრი ფული. რამდენი გვაქვს? 32 პორტხალი გვაქვს, 50 გვინდა. აი ნახეთ, ეს ხე დავაჭირეთ და წამოვედი რა, თვითონ გააგრძელე მუშაობა. როგორც შეხედავთ, ნახე, პიტაბი ბოთლები ვარდება ხო თითქოს. პიტაბი გამზადებული წვენებია. 27 წელი შევაგდე, კეთდება. იქამდე ავიღოთ აქეთ. აი 10000-იანიც კარგი რამეა, მაგრამ ჯერ რა თქმა უნდა, მაგდენი ფული არ არის. ოპა, ნახეთ, 50-ის გაკეთებაც ნელა ხდება. აშკარად ღირს ამ 50-იანის კიდვა რა. მაგრამ ჯერ დრო არ არის მაგისი. ჯერ არა. ჯერ მეტი ხე გჭირდება. მეტი ხე. ძა ფულის ახლა მალე იქნება, იქამდე ამას ავკრიფავთ. 16 წელი არ კიდემსად და 50-ის უკვე დავაგროვეთ. წავიდა. ბოლო მესამე ხის ყიდვა. ოპა, მესამე პორტოხალის ხე დავტვირთ, შემდეგ ლაიმის ხე მოდის აქ. პინე ფაინაპლის არის, რა ქვია, არ მაგწოს ფაინაპლს. ქართულად რა ქვია? ანანასი. ანანასი. და ნახე, ამ ხელა მილიონები ხის მე.
კოკონატები და რობერი და მაიმუნი ალუბალი ნაკი იმენა 10 მილიონიო და თელიამბებია ჩეთერია. მაიმუნები ხდება, წავიდა ერთი ვიყიდით, ხო? ეხა გვინდა 100 უკვე ვაშლის ხისთვის. Ну, პრინციპში ვაშლის ხამდა ჩემი ჯობია სიჩქარე გავზარდოთ წვენის გაკეთების. 50000 რო იყო რა, ნახოთ აბა ეხა რამდენი გვაქვს. გონი შეგვიძლია, ხო? ეგეთი მაიმუნოთ 24-ია ჯერ ყადავ ფრანელა მოდის. არა მგონი ჯობია რომ კიდევ ვაშლის ხე დავდგათ და უკვე მერე ვიფიქროთ მაგ სიჩქარის გაზდაზე რა. 120 შევაგავე ფული ბლომად არის ნამდვილად შემიძლია უკვე პირველი ვაშლის ხეს დავდგათ და ისი ციტელი ხე ციტელი ვაშლი გაგორდა მაიმუნის სკოლაში გაგორდა ეგეთი მაიმუნა ეხა ზად იქნება კიდე 50 და ავაჩქარებთან დამზადების ამბებს იქამდე აუკრიფოთ ჩვენი ხილები აი ვაშლის გამოჩდა ვაშლი მედია უფრო ძვირად გაიყიდება ნუ რავი იმედი ვაქე იმედი არა ეგეთ ა კი პლუს 5 მოგცა აუ რა მაგარია ესე იგი ხილებშიც განსხვავება გვაქვს აუ ძალიან კარგია რომ უფრო ძვირიანია რა საინტერესო ეგრე უფრო რომ ერთი რეგიო ფასია რა ყველაფერს და სულ ერთი რო არის კაი აუ ჩქარი წვენების დამზადება ეხა ჩიქარ-ჩიქარა გამზადდება უფრო და აუ კრიფოთ ეხა ვაშლების ბოლომად არის ძალიან კარგი ერთი ვაშლი ნიშნავს 5 ძალიან კარგი. ესე იგი 40 საღება შევძლებ მარტო ხა აქედან. შევაგდეთ ეგეც და 150 გვინდა უკვე შემდეგი ვაშლის ქისთვის. შენერია. და ეგ არის 150 ეხა გვექნება და დავდგავთ მეორე ვაშლის ხის. ძალიან კარგი. უფრო მეტი ვაშლი ნიშნავს უფრო მეტ ფულს. აუ საინტერესო მე ლიმონზე რო გადავართ ლიმონი რა იყირება. ეს იგი აქვს რეიტინგი სისტემაც. ყველაზე რაღაც ბევრი რამე ალბათ. რებიცი არის. პრესტიჟი არის. საინტერესოა. კარგი, ჩემი სტატისტიკა, ტოტალ ფული, რაღაცა რაღაცები, რამდენი ხე მაგარია, ხილი მაგაკრფილი და სხვა რაღაცა კრედიტების თემა. პრესტიჟი როგორ ავიღოთ ეგა საინტერესო. ალბათ ბოლომდე რომ გავივლით ყველაფერს, მე გამოჩდება ეგ პრესტიჟიც რა. იმიტომ რომ თან ფიქრობ რომ ეს პრესტიჟი იქნება რაღაც რებირცივით. რატო? იმიტომ რომ აქ გვაქვს მულტიპლეიერი მაგლა 1x მიწერია. აი აქ თუ ხედავთ, მულტიპლეიერ 1x. და თუ ეს 1x წერია მულტიპლეიერი შესაბამისად რაღაცა მეტი x შეიძლება იყოს რა. ყველა არ დააწერნენ რომ მულტიპლეიერი 1 გაქვს. ანუ ის უფრო მეტი შეიძლება მერე იყოს რაც იმას ნიშნავს რომ მერე ანუ რაღაცნაირად უნდა მოუმატოთ და ეს მომატება იქნება წესით ეგ პრესტიჟი რა. როგორც შენ ეს ხილები ბოლომდე უნდა გავიაროთ და გადავიდეთ შემდეგ და შემდეგ პრესტიჟებზე და უფრო მეტი და მეტი რაღაცა ვაკეთოთ. უფრო მეტი ფული ვაკეთოთ, მაგრამ მე რისთვის გინდა ეს მეორე ფულის კეთება ეგა საინტერესო. აჰა, ნახე შეგვიძლია ამას ავაჭიროთ აი კილაქს. პიტები ამ ხილის კალათაში ჩავიხედოთ. შეგვიძლია შორს დავდგეთ და ისე ვაკეთოთ. პიტები აქ დავდგეთ და აქედან მივაკლიკოთ ხოლმე. ესე დავაჭიროთ, აქედან გადავიდეთ კამერაზე ავკრიფოთ. ისე გადმოვიდეთ, ისე მიოჭიროთ და გავაგზავნოთ ჩაყრები. და დადგა დრო ვიყიდოთ ლიმონის ხე. ნახოთ როგორ გაიყიდება. ალბათ 10 თუ უფრო ნაკლები. ზო ლიმონი უკვე არის. გადმოიშვება, ეხა მალე იქამდე გადავიდეთ კამერაზე. ეხა კამერა არ მიმშავებს. მოდი სატო მუშავდა მაშინ კამერა. ეხა თუ მუშავს. რამე უნდა ეს იგი განსაკუთრებული კამერას. აა უნდა დავაჭიროთ ერთიანს და მე მიმშავებს კამერა. კარგი. ის ეტო გაიჭედა. კაი, გამიჭ ნახდავა. აქენო კრიფოთ. სა ორი ლიმონი გვაქვს. ნახოთ რა იქნება. რამდენი გაიყიდება? აქ დავინახავთ ახლა. 10 მშვენიერია. ერთი ლიმონი ღირს 10. კაია. სიჩქარე გავზარდოთ ბარემ 100-ად. ეგ არის. შემდეგ სიჩქარეზე ვართ. აქენო შეგვიძლია დავკრიფოთ ბარემ. და ამ წავიდა მეორე ლიმონის ხისაკენ. და მეორე ლიმონის ხეღის 400. არც ისე მარტივია რა გამბავე. არც ისე. ეგ არის მეორე ლიმნის ხის ფულის გვაქვს უკვე და დავდგავთ 400-ად. სიო მეორე ლიმნის ამოვიდა. ხახტოთ თუ მოგწეს ეს ვიდეოები, როცა მოკლე დროში რაღაც დიდი გამოთარება ხდება, მაშინ დალაიქეთ, რომ ხშირად გადავიღო, უფრო ესეთები გადავიღო რა. თუ გირჩევნიათ, რომ გაწელილი ვიდეო იყოს და რაღაცა დიდი ხნის განმავლობაში ხდებოდეს გამოთარება, თუ მოკლე დროში ბევრი გამოთარება, ეგ მია კომენტარით ყველა ვარიანტში. ხა კიდე შემდეგი ლიმნის ხის დროა. კი რამდენია? ოპოპოპოპოპ. აუკრიფეთ, აუკრიფეთ, აუკრიფეთ. და დადგა დრო გადავიდეთ ჩემნე ხილზე. ეს არის გრეიპფრუტი. ნახოთ აბა რა მოხდება ამით. რამდენს გადაგვიხდის? ალბათ ვაუ, რა საინტერესო ხეა. საერთოდ განსხვავებული ხე არის. მეტად რეალობაში ესეთი მაიმუნური ხე არის. საინტერესოა. შევაგდოთ აგეთი ძალი და ნახოთ აბა შემოვიდეს ერთი. ოპა, ოპა, მოვიდა ერთი ძალი.
ნახავთ რა იგირება ახლა. დავიდა. 25 გადავთ 15 ველოდი, 25 ძალიან ბევრია და ძალიან მაგარია. და შემდეგ grapefruit-ის ხედავთ და მესამე ეგარი grapefruit-ის დაოსრულეთ და პირველი ნაწილი მთლიანად გავიარეთ. მე რიცხება უკვე raspberry. გადავიყიდო strawberry. აბა ნახოთ რამდენს გადაგვიხდის ახლა ეს 25 ხდი და წინა. ეგ არის, ჟო 1500. დაჯდან გალიშზე და რა ხიარი აბა სად არის? აა ბუჩკი გაგდა. აა ის არის რა ქვია მას? მარწყვი. მაიმუნობა მარწყვი. ნახოთ ახლა ბერამდეს გადაგვიხდის მარწყვი. ა raspberry, strawberry და raspberry orange რომელი? რაღაცა ეგეთი ის არის. ბუჩკი მაიმუნობა. აბა რამდენს იხდის? 50 მშვენიერი, შემდეგს უნდა 2500, ხო და მეკიდეს 2000-იანი და ხომ? შევა მოწვე გრეიპი ყოფილა ყურძენი და რა გრეიპფრუტი, გრეიპ, მე მგონია გრეიპფრუტი იქნებოდა ხო და ყურძენი ყოფილა. ხო და raspberry არის ჯოლო. შეინტერესა, მე იქნება strawberry, რომელიც არის მარწყვი და blueberry უკვე არ მახსოვს რა არის. მე გეკი blueberry მაიმუნობა. ბლუბერი არის მოციო. კარგი, ნახოთ მოკეთ ფულის შევნა მიმდინარეობს. ხით რა ამბავი ყრი ახა უკრიფავს უულო. ოპა, წავიდე, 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 წავიდე. აი საკრიფილზე ნახოთ, აბა რამდენი შეშოვით მარტო 170 იყო და ნახოთ რამდენი გახდება. ოპა, წავიდე, შევა რამდენი ფულია. 1000 გახდა უკვე, ხა დაუფესე მარტივად 1100, 1000 მოგვიმატა უკვე მინიმუმ. და დაკიდემატება, იქამდე კიდე უკრიფოთ აქ, სანამ ის ემატება. აი მე 1293 არის. ეს რატო ვერ ვიღებთ? კაი, კიდე ავიღეთ. 2500 ჭირდება. გონი მზადარი 2500. კაი, მოდი კიდე ავიღოთ. ავიღოთ, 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 ავიღოთ. კიდე გავაგდეთ, კიდე შევაგდეთ. ოპა, 2100 უკვე კარგია. ის გვინდა რა. აი გვინდა raspberry-ები გვინდა ბევრი, ბევრი. ჟოლოები გამოუშვით და ყურძნები. ჩემ გონი იქნება? იქნება, იმედია იქნება და თქვენთან არ მივივარ. არა, არ იქნება. არა, თუ იქნება. 400-ია ძლივს ადის 400-ზე. კაი, შემდეგ ავიღოთ კიდე. შეიძლება ყველა ვარიანტი იქნება. ეგ არის, წავიდე 2500-იანი ავიღოთ და შემდეგი strawberry-ის დრო დგება. ჰე, ეგ არის. სანამ ფულს შევლობთ, იქამდე შენიერი დრო რა თქვენ მიალაიქოთ ვიდეო, აი ეს მიაჭირეთ ლაიქს უბრალოდ. მიაჭირეთ გამოწერას აუდიოს 90000-ზე, ძალიან ცოტა გჭირდება 90000-ამდე. ამიტომაც გამოიწერეთ, რომ მალე ავიდეთ რა და მე 100 ძეთელი ამბები მოკლედ. გამოიწერეთ ახი აუცილებლად. დაბალ ძეთელი ღილაკი თუ არის თქვენთან, ესე იგი გამოწერილი არ გაქვთ ახი. დააჭირეთ უბრალოდ ძეთელი ღილაკსო გაქრეს. ვსი, მარტივია ძალიან. თან 76% გამოწერის გარაშე გვიყურებს. ეს ძალიან ბევრია. ამიტომაც ბევრს აქვს გამოსაწერი და მაგიტომ უფრო გამოიწეროთ. ლაიქს კიდე 90% არტოვებს, ამიტომაც დაალაიკეთ. და ვიყიდით ახლა strawberry-საც, იმედია, წესით უნდა იყოს მაგრამ ფული. აბა, ეს უნდა ვიყიდოთ მე გაძლიერება. ეგ არის, ვიყიდეთ და ნახოთ რა იყირება ახალი ხილი რომელიც სად არის. აი ეს არის ხო წითელი ლოგო შენს. კარგი, ნახოთ. ნახოთ, ჩამოვარდა ერთი მაინც? კი, ერთი ჩამოვარდა უკვე. ნახოთ რა იყირება, აბა. 100, 100 დავინახე სადაც, ო, 100-ად იყიდება, ესე იგი თვითონ ძალიან მაგარია. ვიყიდოთ უფრო ჩქარი სამუშაოები, უფრო ჩქარჩქარა რო გაწოროს შენი ხილი, თორე უკვე ძალიან ბევრი გიგროვდება და ძალიან მაიმუნობა. ჯანაქრობების დროა, 4000-იანი და 5000-იანი. ჯა, შემდეგის დროა. ბლუბერის დრო შედგა და ეგ არის. ნახოთ ახლა რა ფასი იღირება ჩვენი ბლუბერი. დავზდები გამოწერები, მეკითხები ვიდეოს ვიღებ თუ არა, არ ვიღებ ვიდეოს. აბა ნახოთ, ავიღოთ. იქნებ ერთი მაინც იყოს აქედან, აი ეს ლურჯ ხედავ. შიო. იმედია დავინახო რა იღირება. 250. შიო. შვენი ევრი ფასია. 10000. ო, 15000. ეხლა ჩვენ გავტესტავთ ლაიმს. რამდენს გადაიხდის ლაიმი? $20,000-იანი ლაიმი. ბოლოსამდე უნდა 35 ამბავია. აბა, რამდენს გადაიხდის ლაიმი? აბა, აბა, ერთი ლაიმი წარმოსულა. ლაიმი სად არის? რა ვიყიდე? ეი, ლაიმო, სად ხარ? ლაიმი სად არის? აი, ძლივს ერთი ლაიმი გამოჩნდა. შევ ნახოთ. 500 გონი, ეგ არის ხო 500 გონი 500-ზე არის ყო აქამდე. ალბათ ეგ არის. აბა სადა ლაიმს ხე?
ჩვენ და ლაინს. აი, ნახე, ბოლოს სადღაც დაუტანიეს ლაივის კი რა ამბავია. შოთშორს ლაივს აქ 4 ხე, აქამდე ყოლას 3-3 ხე ქონა. მე მოდის რამდენი? მე ისე 3-3 მოდის და მე ისე 4. აა, გასაგებია, ბოლო ხაზებისთვის არის 4. საინტერესო რა იქნება. აი ძალიან არ მოწოს ესეთი ხალხი. ძალის დგებოდა აქ, რომ ბურთები გაეჩერებინა, მაგრამ ბურთები მან ჩარჩერდებიან. უბრალოდ როიცა და რომ გაეჩერებინა და ჩემთვის ხელი შეიშალა, ეგ ძალიან საწკენი არის. იაი. ესეც 20000-იანი ხე და დედედედამ. ესეც 35-იანი და პირველი ნაწილი და სრული წახვა. ძალიან მომწონდა ეს თამაში. მე ვიდეოს თქვენს მოგიწონათ, ლაიქები არ დაიშურეთ, რომ გავაგზავნოთ გადაღება და ვეცდები რომ შემდეგ ვიდეოში მთლიანად გავიაროთ. მოკლედ დავტოვებ ჩართულია მე რომე და ნახოთ იქნებ ბევრი ფული დაგროვდეს და ბევრის გახან ჩავძლოთ. მოკლედ როგორ გამოგჩეთ ეგ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ლაიქ დავწმოთ ვიდეო ესეც. ლაიქები არ დაიშურეთ, ძალიან ცოტა ლაიქები Roblox ვიდეოებს და იმედი მაქვს რომ არ დაიზარებთ ლაიქებს, იმიტომ რომ ბევრი უყურებს ცოტა ლაიქებს და საწყენია უბრალოდ ეს ყველაფერი. თუ დალაიქებთ ძალიან მაგარი იქნება. ქართული YouTube რაღაც ისეთი სასწაული არ არისო. რაღაც ბევრი ფულს შოულობდი ქართული YouTuber-ებს და ასე შემდეგ. უბრალოდ რო ალაიქებთ ეგ უკვე ძალიან მაგარი მოტივაციაა ჩვენთვის. ამიტომაც ლაიქები არ დაიზაროთ ქართული YouTuber-ებისთვის. შეხვდებით შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.